მოკლედ, რა არ უნდა გააკეთო, როდესაც აგურის ფასადს გეგმავ. პირველ რიგში გილოცავ თუ აგურის ფასადი გადაწყვიტე, რადგან მოგიტევს მისი ყურება მთელი ცხოვრების განმავლობაში. შეინახე ეს ვიდეო, აქ ბევრ გავრცელებულ შეცდომებს აგარიდებთ თავიდან. არ იყიდო იქ, სადაც მარაგები არ არის. მოკლედ, ყველაზე გავრცელებულია და ყველას თითქმის აკლდება, ან მერე მოიფიქრებენ ხოლმე რამეს, ან კიდევ უფრო ხშირია, როდესაც არასწორად აქვს დათვლილი. ორ ერთნაირ აგურს ვერ ნახავთ, ერთით დაწყებულით მეორეს ვეღარ გააგრძელებთ, ასე რომ შეგძინეთ იქ, სადაც მარაგი არის, ან არის შეკვეთის შესაძლებლობა. წარმოიდგინე, რომ შენ მშენებლობა დაასრულე, ფასადი თითქმის ბოლოშია გასული და დაგაკლდა 10 კვადრატული და ვერ შოულობ. ნებისმიერი სხვა პროდუქციის გაგრძელება იქნება ესთეტიურად ულამაზი. ხშირად მშენებლობის ვადები არ ემთხვევა დაგეგმილს, ამიტომ შეიძინე იქ, სადაც პროდუქციის შენახვა შესაძლებელია. შეარჩიე ფერი სწორად. ხშირად მოდიან ერთი ფილით. აგური არ არის შეღებილი მასალა, შესაბამისად ერთი ფილით აგურის ფერს ვერასოდეს ვერ აარჩევ. განათებაც გადამწყვეტია. იგივე აგური ლედ განათების ქვეშ და მზის შუქზე სულ სხვადასხვა ფერია. კი, გავიგეთ გაციფრულება, მაგრამ აგურზე დაივიწყე. აგური ის პროდუქცია, რომელსაც ონლაინ ვებგვერდით ფოტოთი ვერ შეარჩევ. გადადე, მოდი შოურუმში. თუ აგურის ფასადი მოგწონს, აუცილებლად გაიგე ფილა რისგან შედგება. ანუ იყიდე აუცილებლად ბუნებრივი და შეეშვი ყველანაირ გაყალბებულ ვარიაციას. ყველა დროებითი აგურის გარდა და უფრო ძვირი დაგიჯდება. შოვი, ეს ფილმის საუნდტრეკი ვითარი აგურებში. ხშირად ბოლოს არჩევენ. რაც შეცდომაა. შოვის ფერს სრულიად შეუძლია დაუკარგოს ფერი ყველაზე ძვირიან ფილასაც კი და პირიქით. შეარჩიე აგურის ფილა შენი სახლის სტილიდან გამომდინარე. წარმოიდგინე კლასიკური სახლი, რომელსაც ინდუსტრიული, ცივი, ნაცრისფერი აგურის ფილაა, რაღაცა დროში დაკარგულს და აცდენილს გავს, არა? ან პირიქით, დაუშვათ და რაღაც სწორკუთხოვან სახლზე დაძველებული რუსტიკული აგურების დამაგრება. კატასტროფული შეცდომა, ამიტომ მოაყვები ტრენდებს და გამოიყენე აგური, რომელიც შენ სახლს სტილისტურად მოუხდება. ასევე ხშირია შეცდომები მონტაჟისას. ძალიან ხშირად ვაწყლებით, როდესაც შეუსაბამო ხელოსანი აკეთებს მონტაჟს. შეცდომის გამოსწორება ფასადზე ხშირად ორმაგი ან უფრო მეტი ჩდება. აგური სამუდამოდ რჩება თქვენ ფასადზე, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორად იყოს გაკეთებული და მას სპეციალურად აგურის ხელოსანი აკეთებდეს. აგურის ფერი, დიზაინი, წყობა, ამას არჩევთ თქვენ ან დიზაინერი, რომელიც თქვენთან მუშაობს თქვენი გემოვნებით. ძალიან გთხოვთ, ესეთი შეკითხვებით მიმართავთ ხელოსანს. ხელოსანმა გადასარევად იცის ფილის მონტაჟი, ნუ თუ კარგი ხელოსანია, ხოლო ფერები და დიზაინი ეს თქვენი გადასაწყვეტია.